მესალმებით დღეს უჩაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა იქ იმიგუჩოს. მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნედე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ აქტუალურ თემაზე, რომელიც COVID ინფექციასთან ერთად უკვე აქტუალურია. ამ შემთხვევაში შეეხება ბავშვებში COVID ინფექციას, ანუ რამდენად ხშირია ბავშვებში COVID ინფექციის შემთხვევები, რა დროს უნდა მიმართოთ ჰექიმ, ზოგადად როგორ ვლიდება, რამე გასხვავება არის თუ არა დიდებსა და პატარებს შორის COVID-თან დაკავშირებით და შესაძლებელია თუ არა ვაქცინა ბავშვზე ჩაიტაროს და როგორ უნდა მოიქცეს ზოგადად, როდესაც ბავშვს COVID დასტურდება ან COVID-ის დამთავრების შემდეგ. ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს მოგდებს კლინიკა მეთორმონის მოწვეული პედიატრი თინა კუბლაშვილი. მოგესალმებით თინა, და ბატონობას მიხდით გადაცემაში მონაწილეობა. მოგესალმებით ნუკა. ბატონობა. თინა, პირველ რიგში რომ დავიწყოთ, ანუ რამდენად ხშირია ბავშვებში COVID ინფექციის შემთხვევები, რადგან გვხსენია რომ ბავშვებშიც თავიდანვე გამოვლენა იყო პირველსავე თვეში, როცა უკვე დადასტურდა ვირუსი. COVID ინფექციის შემთხვევები, ანუ ინფიცირების შემთხვევები ბავშვებში საკმაოდ ხშირია. თუმცა თუ პროცენტულ რაოდენობას შევადარებთ მოზრდილებთან შედარებით, პროცენტულად უფრო ნაკლები მაჩვენებელია. მე ვფიქრობ, რომ ეს იმასაც უკავშირდება, რომ ბავშვებში ძირითადად მიმდინარეობს სიმპტომო ფორმით COVID ინფექცია. შესაბამისად არ ხდება მათი გამოვლენა, ანუ თუ არ იყო უშუალოდ კონტაქტი ვინმესთან და არ ჩატარდა სპეციფიკური კვლევა, რომ გამოავლინონ COVID ინფიცირებული ბავშვი, ხშირ შემთხვევაში იმდენად სიმპტომოდ გადააქვთ ხოლმე, რომ მათი გამოვლენა არ ხდება. თუმცა გადადების თვალსაზრისით საკმაოდ ესეთი ბავშვები უსიმპტომო ფორმით თუნდაც საკმაო საფრთხეს წარმოადგენენ სხვისთვის. გასაგებია. ზოგადად, ანუ რა სიმპტომი თვლინდება ბავშვებში COVID ინფექცია და არის თუ არა რამე განსხვავებული ესეთი სიმპტომატიკა, რომელიც მხოლოდ ბავშვებში გამოიკვეთება და არა დიდებში? დიახ, ანუ სიმპტომო კომპლექსი დამახასიათებელია ძალიან ზოგადი COVID ინფექციისათვის. ანუ ისეთი სიმპტომებია დამახასიათებელი, რაც შეიძლება ახასიათებდეს ნებისმიერ გაცივებას ან ვირუსულ ინფექციას, სხვა ვირუსულ ინფექციებს, ასე ვთქვათ, რესპირაციულ ინფექციებს. ეს შეიძლება გამოვლინდეს ხელების სახით, მშრალი ხველა, ცხვირიდან გამონადენი ან ზოგჯერ გაჭედილი ცხვირით, ზოგჯერ დაღლილობით, უმიზეზო ჭირვეულობით, უმადობით. ანუ ძალიან ზოგადი სიმპტომო კომპლექსი ახასიათებს, მითუმეტეს თუ მიდის ეს მსუბუქი ან საშუალო მიმდინარეობით, მხოლოდ მძიმე მიმდინარეობის დროს არის დამახასიათებელი, ასე ვთქვათ, გარკვეული გართულებები. რაც შეეხება განსაკუთრებულ სიმპტომს, რაც შეიძლება გამოვყოთ, რომ მხოლოდ ბავშვებში ხდება და არ ხდება მოზრდილებში, ესეთი თითქმის არ არსებობს. ანუ რაიმე სპეციფიური სიმპტომი, რაც მხოლოდ ბავშვებისთვის არის დამახასიათებელი, ჯერჯერობით არ გამოვლენილა. გასაგებია. თქვენ ჩვენს პირველ კითხვაზე აღნიშნეთ, რომ ძირითადად სიმპტომად მიმდინარეობს ბავშვებში ვირუსი და ზოგადად აი რამდენად რთულად მიმდინარეობს COVID ინფექცია და არიან თუ არა რისკი ჯგუფები ბავშვებშიც, აი რომლებსაც უფრო მეტი ყურადღება ესაჭიროება და თუ არის გამოკვეთილი და რომელია? აჰა, დიახ. ჩვენ საბედნიეროდ, მიუხედავად იმისა, რომ თავიდან გავრცელებული ტენდენცია იყო, რომ ბავშვებში COVID ინფექცია ეს ბავშვებს არ ემართებათ, ასე ვთქვათ, ემართებათ და საკმაოდ ხშირიც არის, მაგრამ ჩვენ საბედნიეროდ მიდის ან სიმპტომო, ან მსუბუქი, ან საშუალო სიმძიმის ფორმით. ძალიან იშვიათად ხდება დაავადების დამძიმება და ასეთ შემთხვევაში ბავშვები ხდებიან სტაციონარში. რა თქმა უნდა, ეს არის ისეთი ბავშვები, რომლებიც არიან ეგრეთ წოდებული რისკ ჯგუფის ბავშვები. ასეთი ბავშვები შეიძლება იყოს ბავშვები თანდაყოლილი რომელიმე ორგანოს პათოლოგიით, ეს იქნება გული, თირკმელი თუ ასე შემდეგ. ასევე ბავშვები, რომლებსაც ახასიათებს აწუხებთ, ასე ვთქვათ, სისხლბადი ორგანოების დაავადებები,
ასევე სიმსივნური დაავადებები, ჭარბწონიანი ბავშვები, ბრონქული ასთმით მოავადე ბავშვები, ესენი წარმოადგენენ ნამდვილად რისკ ჯგუფს, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ჩვენ დასაბედნიეროთ COVID ინფექცია ბავშვებში ძირითადად ძალიან ნაკლებად რთულდება, ასე ვთქვით. აი, გასაგებია, პირველსავე ნიშნებს, როცა შევამჩნევთ ბავშვებს სიმპტომატიკას, COVID-ის ასე თქვა დამახასიათებელს, ამ შემთხვევაში მშობელი როგორ უნდა მოიქცეს პირველი ვისნამი მართოს, იმიტომ რომ შედარენ ხან პედიატრულ ეკავენ, ხან ინფექციონის, ნუ ვისთანაც ხელი მიუწვდებათ, ან რა უნდა მოიმოქმედოს მშობელმა სიმპტომატიკის გამოვლენის დროს. Პირველივე სიმპტომების გამოვლენის დროს ექიმმა, ისა მშობელმა რა თქმა უნდა უნდა მიმართოს პირველ რიგში პედიატრს, ბავშვის პედიატრს, მაგრამ თუ რაღაც მიზეზების გამო ვერ ხდება პედიატრთან დაკავშირება, ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს ოჯახის ექიმს. ოჯახის ექიმი მოახდენს, ასე ვთქვათ, სიმპტომების აღრიცხვას, ბავშვის დაკვირვებას მოახდენს დინამიკაში, იმ შემთხვევაში თუ საჭიროა ბავშვის აუსკულტაციური მონაცემების, ლაბორატორიული მონაცემების გაკონტროლება, ან თუნდაც რადიოლოგიური კვლევის ჩატარება, რა თქმა უნდა მისცემს მშობელს მითითებას, რომ გაკეთდეს შესაბამისი გამოკვლევა. თუ ეს არაფერი საჭირო არ არის, უბრალოდ კონტაქტი უნდა იქონიოს მშობელმა აუცილებლად პედიატრთან და ან ოჯახის ექიმთან, რომელიც დებნებს უბრალოდ თვალყურს მოცემულ დაავადებას, რომ არ მოხდეს გართულება და მიაწოდებს შესაბამის რჩევებსა თუ რეკომენდაციებს, როგორ უნდა მართოს ესა თუ ის სიმპტომი. საგებია. თვითონ თუ რომ გითხრათ, ანუ ახლა მშობლებისგან ხშირად ისმის ეს კითხვა, როდესაც პანდემია მსოფლიოში გამოცხადებული, რამდენად მიზანშეწონილია, რომ ბავშვმა იაროს საბავშვო ბაღში და სკოლაში. ნუ რაღაც პერიოდი გაჩერებულია ბაღები, მაგრამ არის სკოლები, რომლებიც ფუნქციონირებს და ამ დროს არის თუ არა რისკი უფრო მეტად დაინფიცირების ბავშვის და უნდა იაროს თუ არა ზოგადად ბავშვმა სკოლაში და საბავშვო ბაღში პანდემიის პერიოდში. ეკიდან გამომდინარე, რომ ინფექციას ახასიათებს საკმაოდ მაღალი გადამდებლობა, კონტაგიოზურობა, აქედან გამომდინარე, ნებისმიერი თავშეყრის ადგილი, ეს იქნება სკოლა, ბაღი, გასართობი ცენტრი, თუ ნებისმიერი ადგილი, სადაც მოხდება ბევრი ბავშვის ერთად თავშეყრა, იქნება რა თქმა უნდა ვირუსის გავრცელებისათვის და ნებისმიერი ინფექციის გავრცელებისათვის ძალიან ხელსაყრელი პირობა. ამას ემატება ისიც, რომ ისეთი საკითხები, რომლებიც ასე თუ ისე მოზრდილები ამას ყველაფერს ვცდილობთ და ვაგვარებთ, ეს არის დისტანცირება, ნიღბის ტარება, ანტისეპტიკური საშუალებები, სადეზინფექციო საშუალებები, ხელების დასუფთავება, ხელების დაბანა, თუ პირადი ჰიგიენის დაცვა, ბავშვებში ცოტა რთულდება, რომ ჯერ გააგებინო მათ, მიიტანო მათ შეგნებამდე და შემდეგ მოხდეს ამის დაცვა ბავშვების მიერ. ყველაფერი ამის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ამ პანდემიის პირობებში უნჯობესია, თუ ბავშვის მიმართვიანობა არ იქნება მაღალი სკოლებსა, ბაღებსა თუ ნებისმიერ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში. გასაგებია. მადლობა დიდი და მინდა კითხოთ, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ დიდები ასე თუ ისე ვიცავთ სადენზინფექციო საშუალებებთან პირბადით და მშობლებს ხშირად აქვთ ეს კითხვა, რამდენად შეიძლება რომ ბავშვებმა გამოიყენონ პირბადე? თუნდაც ხშირად არის, რომ 0-დან 2 წლამდე ან 1 წლამდე პირბადეს უკეთებენ ან არ უკეთებენ, ანუ ორად არის გაყოფილი აზრი და პერიოდიდან შეიძლება რომ გამოიყენოს ბავშვმა პირბადე და ასევე შესაძლებელია თუ არა ის ადენზინფექციო საშუალებები, რომლებსაც ჩვენ დიდები ხშირად და ყოველდღიურად ვიყენებთ. რაც შეეხება სადეზინფექციო საშუალებებს, რა თქმა უნდა, შეიძლება ბავშვებშიც იქნეს გამოყენებული, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვის კანი არის ძალიან თხელი და უცვლელი, ასე ვთქვათ, და მიდრეკილია გამოშრობისაკენ, სადეზინფექციო საშუალებები, რომლებიც ძირითადად ალკოჰოლურ საშუალებებს შეიცავენ, რა თქმა უნდა, აშრობს ბავშვის კანს და მერე სხვადასხვა პრობლემას უჩენს, როგორც ბავშვს, ასევე შემდეგ მშობელს, კორნელობის ასაზრისით. აქ
აქედან გამომდინარე უმჯობესია, ანუ არსებობს სხვადასხვა ფირმის სპეციალურად ბავშვებისთვის გამოსაყენებელი სადეზინფექციო საშუალებები და უმჯობესია ბავშვებისთვის გამოვეყენოთ მხოლოდ ეს კონკრეტული საშუალებები. რაც შეიძლება შეეხება ასე ვთქვათ პირბადის ტარებას, პირბადის ტარება ეხა თვეების ბავშვისთვის, წლამდე ასაკის ბავშვისთვის ასე ვთქვათ ნამდვილად არ არის მიზანშეწონილი და ცოტა მოზრდილი ბავშვებისთვის თუ ეს წარმოადგენს განსაკუთრებულ აუცილებლობას, ანუ ვისაუბრე კიდეც რომ მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ ბავშვის საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში მიყვანას, გამოჩენას და ასე შემდეგ, მაგრამ თუ ეს წარმოადგენს განსაკუთრებულ აუცილებლობას, მაშინ შეიძლება, მაგრამ დრო, რა თქმა უნდა, შეზღუდული, ანუ მთელი დღით ბავშვი ვატაროთ მიღბით, ან თუნდაც ნახევარი დღით და გამოვიწიოთ, ასე ვთქვათ, უფრო უარესი სუნთქვის მხრივ რაიმე პრობლემები შეუქმნათ, რა თქმა უნდა, ამას ჯობია, რომ არ გაუკეთოთ ნიღაბი, დავიცვათ თავშეყრის ადგილებისგან და შეგვიძლია უბრალოდ ავაფაროთ რაიმე, ესე იგი, ან შარფი, ან რაღაც ესეთი საშუალება დროებით, თუ მაინც აუცილებელია, რომ დავიცვათ მისი ეს ავსაფრთხოება. საკებია, მადლობა დიდი თინათი. და მინდა კითხოთ, ანუ ბავშვი უკვე როდესაც თქვა გავი გაიგებს მშობელი რომ კოვიდ ინფიცირებულია. ამ შემთხვევაში რა კვლევის ჩატარება არის საჭირო უკვე კოვიდ ინფიცირებული ბავშვის ნუ არის თუ არა საჭირო, რადგან დიდების შემთხვევაში გაჟღერდა სხვადასხვა კვლევები რომ არის თქვა ან დედიმერის ან სისხლის საერთო, ან რომლებიც უნდა ჩატარდეს და ბავშვის შემთხვევაში როგორ ხდება? ბავშვების შემთხვევაში, ანუ ახაც გააჩნია ასე ვთქვათ მიმდინარეობას, უსიმპტომო შემთხვევაში ფაქტიურად მშობელმა შეიძლება ვერც გაიგოს, რომ ბავშვი კოვიდ ინფიცირებულია და აქედან გამომდინარე კვლევასაც ვერ ჩაატარებს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ დადასტურებულია კოვიდ ინფექცია, სასურველია ჩატარდეს სისხლის საერთო ანალიზი და ცერეაქტიული ცილის განსაზღვრა სისხლში. დანარჩენი კვლევები ესე რუტინულად რო აუცილებელი იყოს, რომ კოვიდ ინფექციის დადასტურებისთანავე ბავშვთან გაკეთდეს, ესეთი ნამდვილად არ არსებობს. რა თქმა უნდა, ამის საჭიროება უნდა გადაწყვიტოს მისმა ექიმმა. ამიტომ არის საჭირო, რომ თავიდანვე იყოს ინფორმირებული ექიმი, როგორც კი გამოვლინდება პირველივე სიმპტომები. და ბავშვი, რომელსაც კოვიდი აქვს დადასტურებული, როგორ ხდება მისი მკურნალობა? ნუ უსიმპტომოზე არ გულისხმობთ ალბათ, არც უსიმპტომო შემთხვევაში ხდება და არა მედიკამენტის, ზოგადად როგორ ხდება მკურნალობა? მკურნალობა ძირითადად ბავშვებში მიმდინარეობს სიმპტომური საშუალებებით, იმის მიხედვით თუ რა სიმპტომი გამოვლინდება. და ისეთ შემთხვევაში თუ გვაქვს აუსკულტაციურად ან ლაბორატორიულად დადასტურებული რომ იქ გვაქვს ბაქტერიული ცვლილებები, ან მიდის ანთებითი პროცესი ფილტვებში, ან საშარდეგზების ანთება, ან რაიმე სხვა სიმპტომი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ინიშნება, რა თქმა უნდა, ანტიბაქტერიული თერაპიაც, თუმცა ეს არ უნდა იყოს თვითნებურად. ანუ ზოგჯერ ხდება ისე, რომ მშობელი, როგორც კი ტემპერატურა გრძელდება 3 დღე და მეტღას, თვით იწყებს ანტიბაქტერიული თერაპიის დანიშნვას. და ეს უნდა მოხდეს პირველ რიგში ექიმის გადაწყვეტილებით, ძირითადი მკურნალობა მაინც არის სიმპტომური. ასაკებია. და ეს არის ხშირი კითხვა დიდების შემთხვევაშიც, ხშირად ცვლავენ და ბავშვების მშობლებსაც, რა თქმა უნდა, აინტერესებს. როდესაც უკვე მოხდება ვირუსის დამარცხება და დასრულება, არის თუ არა საჭირო, ესაჭიროება თუ არა პაციენტს მეთვალყურეობა და ამაში გულისხმობთ, ანუ რა მეთვალყურეობა არის საჭირო და რა სახის კვლევა შეიძლება ჩაუტაროთ უკვე დასრულებულ კოვიდ ინფიცირებულ ბავშვს, როდესაც ხშირად ახსენებენ ხოლმე კატე კვლევა ან რენტგენი, ასე ვთქვათ, და არის თუ არა ეს მიზა შეწონილი და თუ არის, აი რამდენ ხანში ერთხელ? აჰა, კოვიდ ინფიცირების შემდეგ, ასე ვთქვათ, გამოჯანმრთელებულ ბავშვს არანაირი კვლევა არ საჭიროება. ჩვეულებრივ შეგვიძლია ვიყოთ შვიდად,
თუ მას არ აქვს რაიმე სიმპტომი გამოვლენილი, ასე ვქოთ, ნარჩენი სიმპტომი. ან ზოგჯერ ხდება ისე, რომ ბავშვს აქვს თანხლები დაავადება, რის გამწვავებასაც, ასე ვქოთ, იწვევს ეს კორონავირუსული ინფექცია, და შესაბამისად ამ შემთხვევაში ისევ ექიმი იღებს გადაწყვეტილებას, რომ გარკვეული დროის განმავლობაში დაუშვათ გაკონტროლდეს სისხლის საერთო ანალიზი თუ ნებისმიერი სხვა გამოკვლევა. და როგორც ასეთი ჩამრთელ ბავშვს, რომელიც გადაიტანს COVID ინფექციას და შემდეგ არ აღინიშნება არანაირი სიმპტომი, რაიმე განსაკუთრებული გამოკვლევა ან რომელიმე სპეციალისტის განსაკუთრებული ყურადღება და მეთვალყურეობა მას არ სჭირდება. გასაგებია, მადლობა საინტერესო კითხვებისთვის და გადაცემის ბოლოს მინდა გითხოთ, მთელი მსოფლიო და საქართველოს უკვე ელოდება ვაქცინას COVID-თან დაკავშირებით. თქვენ როგორ შეაფასებით, როგორც პედიატრი, რამდენად აუცილებელია მოხდეს ბავშვებში, ასე ვთქვათ, ვაქცინის ჩატარება და რა პერიოდიდან არის მიზანშეწონილი, რომ ბავშვმა ჩაიტაროს COVID-თან დაკავშირებით ვაქცინა და ასევე რისკ ჯგუფებსაც მინდა გითხოთ, ანუ ის ბავშვები, რომლებიც რისკ ჯგუფებში არიან, ანუ მათ უნდა იცოთ, თუ ყველა ბავშვში შემთხვევაში შეიძლება ამის ჩატარება ან არ შეიძლება რატომ. აჰა. დიახ. რა შეიძლება ვაქცინაციას, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ იქნება და შესაბამისად ადამიანებს გვიჩნდება, ასე ვთქვათ, დაცულობის შეგრძნება. თუმცა ამ ეტაპზე მე ვიტყოდი, რომ რადგან არ არის, ასე ვთქვათ, ჯერ კიდე გამყარებული კვლევებით, თუ რა უარყოფითი შეფები შეიძლება გამოავლინოს ამ ვაქცინამ ბავშვებში, ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ მოუწოდებ მშობლებს, რომ ბავშვებში ჩატარდეს COVID ინფექციის საწინააღმდეგო ვაქცინა, თუმცა ეს ჯერჯერობით ეს ქვეყანაში არ არის ესე აქტუალურად ადგას მაინც ეს საკითხი. ზოგადად მე ვისურვებდი, რომ ბავშვების იმუნიტეტის ამაღლება, რაც ვისაუბრეთ, ეს დისტანცირება და თავის არიდება COVID ინფექციისაგან, ანუ მაქსიმალურად, რომ ეს ავიყვანოთ მაღალ დონეზე, რა თქმა უნდა, იქნება უკეთესი როგორც ბავშვებისთვის, ასევე მთელი პოპულაციისთვის. ძალიან დიდი მადლობა თინათი კიდევ ერთხელ. მე ჩვენს მენეს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ამით ამოიწურა. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კლინიკა მეთორმონის მიერ მოწვეული პედიატრი თინათი კუპრაშვილი და ჩვენ საუბრობდით COVID ინფექციასთან დაკავშირებით ბავშვებში, როგორ ვლინდება, რა სიმპტომებით, როდის უნდა როგორ მივაქციოთ ყურადღება და ზოგადად რა უნდა ვიცოდეთ ამ ვირუსთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით თინათი გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენ უკა გადაცემაში მოწვევისთვის. წარმატებას გისურვებთ. მე კი ჩემს მენეს და მაყურებელს დავემშვიდობები. ჩვენი გადაცემა 2020 წელს, ასე ვთქვათ, ამ ეს ბოლო გადაცემა არის და დასრულდა 2021 წელს, უკვე შევხვდებით 2021 წელს ხუთშაბათ ახალი თემებით და ახალი სტუმრით. ნახვამდის, ბედნიერ წელს ვისურვებთ.